ბატონო დარიელი, აი შეგე აი თქვენ რწმუნდებები რომ ბრძანდებით, ხო? რატო არის ამდენი ნაგავი სტადიონზე? რატო არის წყალი გენანებათ კაცო, წყალს მე აქ რა ჩავუსხით ბავშვებს წყალს. მუსორი რატო ნაგავი რატო? აი ეგ პოლიტიკა. აი ამის ეგ პოლიტიკაა უკვე. მაგი ვისაუბროთ. წოდვეები არ არიან. აი გზაზე რო გაივლე, ნახე ტუფლები რა დამემგზავრს კაცო. ასე როგორ შეიძლება ტუფლები რო დაგემსგავსა, თქვენ ხედავთ სოფელში რაც კეთდება ამ წუთში. რა კეთდება? რა კეთდება? 10 წელი აკეთებ. ითხრება ისა და ლაგდება შიგი. მერე ლაგოდეხში ძალიან შენეს, გათხარეს, გამოთხარეს. ეგ პოლიტიკა. სრაზუ დაინგრა ნუ მესაუბრე. ქართველი ხარ? რაზე ოცნებ? ეგ რაზე ოცნებ? აი ქართული ოცნება რაზე ოცნებ მithქარ? გინდა რომ იყოს სამშობლო კეთილი? ძალიან ბევრი. მე რა გინდა მერე ქართული ოცნება არ მინდა რომ თქვენთან შევიდარაგოთ და პოლიტიკა. რა გინდა მოვიდნენ მე ხალხი ხო რა გინდა შენ? რა? დაწყნარდი შენ ბიჭო. აქ ფეხბურთია ითამაშეთ ფეხბურთი. ხო პოლიტიკა მიტინგი ჩავატაროთ სხვაგან კი ბატონო მეც დავესწრები ბატონო. მიტინგი რომელი სტატიით არ მაქვს უფლება დროშის ჩამოგიდი სადაც მინდა. საქართველოში ბევრი პოლიტიკური პარტიაა და ყველა პოლიტიკური პარტია თავის დროშებით რომ მოვიდეს და აქ მიტინგი ჩაატაროს, ალბათ არ იქნება სწორი. აბა რა არისო რა? მხარდასაჭერად არიან ფეხბურთის. ნუ პოლიტიკაზე იყო საუბარი, მე რომ მოვედა უბრალოდ შეკითხვა დანაგვიანებულ სტადიონზე და დანგრეული დანარჩენი არაფერი არ მithქვავს. ხო დაუსვი შეკითხვა ეს რისთვის ხართ აქ მოსული მეთქი, მაგრამ ამ დროს იყო პოლიტიკაზე საუბარი. იმაში არიან ფეხბურთის საყურებლად მოსულები და კი ბატონო იყო. რამდენი ძმა უნდა იმ დღეში? თქვენ წელს გაგახსენებთ სოფელ 8 წელიწადი ერთ ტარდება ყველაფერი ერთხელ არ ჩამოსულ. მე აი ეს წელიწადი დამისახელთ რო აქ ამ სოფელში ერთი წელიწადი დამისახელთ რომ მე ჩამოვედი რა. ხო მე გკითხები არა? მე ორი კვირის წინ აი აქ ვიყავით შეხვედრილი. აბა რა რა გაგიკეთებიათ რო იყავით? არა ჩამოვიდით არა რა გაკეთდა არა ისმენ გაიზიანებს. ხუთჯერ დაწვეთ ამის განცხადება ერთი კვირის მერე მოვიდა ეხლა მოვიდა აი აჩენები მოვიდა. ეხლა ხელი დაჭყი დაყავდა ჩემი თავი აი ესე აი და ხო მოვიდა. საჩივრები მოვიდა, რატომ მოვიდა? მოიცადე, ხუთი წელიწადი და ერთხელ იქიდან გამოგზავნის გაიგე გამოგზავნის თუ მართლა ინვალიდიაო მოვიტანო ილენი საკუთები ჩემი ყველაფერი ეხლა მოვიტანო და ჩვენ მე გეტყობა იქ იყო შენ ერთხელ მითხრა რომ მე ფეხის ოპერაცია მაქვს გაკეთებული გადი კოლიაძე გეცადე. მე მგითხარი ამ სოფლის მკვიდრი. ან რატო ხართ საერთოდ მოსულები ესე? რა გინდა წადი. პოლიტიკური შეხვედრა ხა? ყოველ წელს ვატარებთ ამ ტურნირს და ამის მერეც კიდე ბევრჯერ ჩავატარებთ. ფეხბურთზე მე არ მინდა. შეხვედრა თუ აი დღემდე ფეხბურთი ბოდიში. აი ეს ტურნირი აბსოლუტურად აპოლიტიკური, ხომ ეთანხმებით? ეს დროშები იქნებ სთხოვობ თქვენ მხარდამჭერას. თუ შეხვედრა გინდათ ჩაატარეთ სამი საჯარო შოლისნები წლების განმავლობაში ვატარებთ. შეხვედრა არ მოვედი. 6 საათზე ხო ფეხბურთი იწყება? კი. ხო და ხო დროშები ჩვენ ვახვია. საჯარო სკოლის ტერიტორია და თქვენ სახელი? მე ვარ განგებელი ლაგოდეხი. მე ხო გაგიმარჯვოს, გაგიმარჯვოს დიმა. კი ბატონო. ძალიან კარგი. ჩვენ ხო არა ვარ დროშებით ჩვენ ვარ ვატარებთ ტურნირს. დიმა, მოდი ასე გავაკეთოთ. დავრესტავროთ. შაშანაც ჩავატარეთ, შაშანაც ჩავატარეთ, მომავალ წელსაც ჩავატარებთ. ჩამოხსენით დროშები ბატონო ლუკა ძალიან. პოლიტიკურ შეხვედრად ნუ გადააქცევთ ამ სპორტულ ღონისძიებას. კი ბატონო, თქვენ ჩამოსული დადი. ჩვენ ყოველ წელს დავდივართ შაშანაც, შაშანაც. პირველი წელიწადია დადი. ნუ იძახეთ. რას ვლაპარაკობ? შაშანაც ჩამოსული მე ვარ. შენ რა, შენ რა ხარ პირველად ალბათ. ალიკა, შენ აი ეს ქალები რამდენჯერ არიან ეს ქალბატონები? აი ეს ქალბატონები რამდენჯერ არიან? მოდი როგორ ესენი მოდიან ყოველთვის. რა ვაკეთებ და რა მაწერია ჩემი საქმეა. შენი მაშინ ჩვენი საქმეა, ჩვენ რას ვისაუბრებთ? უყურეთ თქვენ თუ ყურება გინდათ უყურეთ, მაშინ არა. თუ ორგანიზება გავაკეთებ. უყურეთ მერე რა გინდათ? ა ვინ ანერვიულებს მოდიან აქეთ და გვეუბნებიან რომ წელს გამოჩნდით. შარშან ვატარებთ არავის არ წელსაც ვატარებ და მომავალ წელსაც ჩავატარებ. შენ შემოგივლე. ჩვენ ანინერვიულობ მშვიდად შეგიძლიათ დაბრძანდეთ და უყურეთ. არ არის პრობლემა. გეპატიჟები და შეგიძლიათ რომ ეს ქვეყანა ერთად ვაშენოთ იმაში. შენ აქაური კაცი არ თქვენ თუ რომელიმე ფეხბურთელი უნდა გიცოდეთ აქაური კაცი არა ხარ და აი როგორ? ესენი 8 წელიწადია ამ უბედურებას უყურებს ეს ხალხი რა. ნუ არ არის მას 8 წლის წინ არ ვიყავი გამგებელი არც შენ გიხარია რომ არც შენ გიხარია ლარნახევრით მეც რო იხდი 1 ლიტრა ბენზინზე. არ გიხარია 8 წლის წინ მე ვიყავი გამგებელი. მერე გავხდი დეპუტატი. შემოგევლე. ლუკა ერთი წამით გომისმინე. არა ლუკა, უბრალოდ ვერ იცი. ოძ არა 8 წლის წინ ჩემთან მოდია და ხალხი რა პრობლემაზე გეტყვი რა. ნახევარი საათის ჩუქი ჩამიგდე, პენსია მომეცი შვილო, რომ და შუქი რა თუნდოდათ, იცი ჭირი იყო ღმერთმა დაიფაროს უკვე სასახლე რო გაეკეთებინა. რო ვიყ 10 ჯერ რო ვიხ 10 ჯერ მეც რო ვიხდით? მოიცა 10 ჯერ მეც რო ვიხდით. დენი თუ გვინდა უნდა გადავიხადოთ. არ იქნება ამ ხელა გადასახადი. მე არ ვიცი თუ ეხლა თქვენ მემარცხენე მიმართულების არა, შემოგევლე. აი ნახავ, ჩვენ რო მე ერთი რამე ვიცი ლუკა. მე არც მემარჯვენე ვიცი, არც მემარცხენე. მე ვიცი რომ ამ რაიონზე გული შეგტკივა. მე ვიცი რომ აი ხალხისთვის რა გავაკეთო რა, ეგ ვიცი. გურამ, ხო შეგტკივა რა თქმა უნდა. აი ნახავ, მე და შენ თუ ვითანამშრომლებთ ამ რაიონის აღშენებლობისათვის. თუ დამაცდი კიდე გავაგრძელებ რაში რა დავხარჯე. ფეხბურთს უყურო და ამის საშუალება მოგვეცა. თუ ვინმეს გაინტერესებთ, აგერ კამერა გვიღებს, მე დეტალური ფაქტებით დაგიმტკიცებთ, რომ ლაგოდეხში თუნდაც შარშან დაიხარჯა იმაზე მეტი თანხა, ვიდრე კახეთის ნებისმიერ რაიონში. რა ეტყობა? ერთადერთი რაც უნდა გაკეთებულიყო და ვერ გაკეთდა. ეს არის ქალაქის ცენტრი, რა. ჩვენი მიზანი იყო, ლუკა, რომ გადავკეთებინა გზები, გაზი და ის, ვიდრე ვთქვათ შადრევნები და ის. გამოივა.